მოგესალმებით, მეგობრებო, დღეს განვაგრძობთ C# შესწავლას და დღეს მინდა რომ კიდევ ერთი მნიშვნელოვან თემას შევეხოთ. წინაზე ვისაუბრეთ ცვლადებზე, მე მგონი მარტივი იყო და გასაგები იყო ყველაფერი, რაც ცვლადებს შეეხებოდა. დღეს მინდა რომ ვისაუბროთ კონსოლიდან მონაცემების შემოყვანაზე. ეს ლექცია მნიშვნელოვანი არის, იმდენად რამდენადაც მნიშვნელოვანი იყო კონსოლში მონაცემების გამოტანა, იმისთვის რომ ჩვენ დაგვენახა ჩვენი პროგრამა როგორ მუშაობს და მუშაობს თუ არა საერთოდ. ვიყენებთ კონსოლის ფანჯარას, კონსოლ კლასს, ასე ვთქვათ, და გამოგვქონდა იქ მონაცემები, ხო? ჩვენ იმისთვის რომ რეალური პროგრამის იმიტაციები შევქმნათ და მომავალში დავალებები, რომელსაც მოგცემთ, ისინი რომ შეასრულოთ სახში მარტივად, აგრეთვე უნდა შეგვეძლოს კონსოლიდან, ანუ კონსოლში გარკვეული მონაცემების შემოყვანა და მათი დამუშავება. მოდი პირდაპირ მაგალითზე გადავიდეთ და ვნახოთ როგორ ხდება ეს. წერთ უკვე ჩვენთვის ნაცნობ console class მივმართავთ და თუ ჩვენ აქამდე მივმართავდით write lines, ხო? ამჯერად მოდი მივმართოთ ესეთ მეთოდს, ამ კლასის ესეთ მეთოდს read line. როცა დავწერთ read-ს დავინახავთ, რომ აქ სამი სხვადასხვა რაღაცები ჩამოშალა, read key, read line და read. ჩვენ გვჭირდება read line. ავირჩიოთ console read line-ი, ჩვეულებრივ გავხსნათ და დავკიდოთ ფრჩხილები და დავსვათ წერტილ მძიმე ბოლოს. როგორც ხედავთ, აქ არაფერს არ უთითებთ. ანუ არანაირ პარამეტრს ეს მეთოდი არ იღებს. რა არის პარამეტრის მიღება და რა არის მეთოდები, ამაზე სხვა დროს ვისაუბროთ, მაგრამ უბრალოდ ეს ნიშნავს იმას ამ შემთხვევაში, რომ აი ამ ფრჩხილებს შორის ცარიელს ამ ფრჩხილებს შორის ადგილი ცარიელი რჩება. თუ write line-ის დროს, გამოტანის დროს გარკვეული სახის ტექსტს უთითებით აქ რაც გვინდოდა რომ გამოეტანა, აქ ავტოვებთ ცარიელს. თუ მივიტანთ ჩვენს მაუსს და დავდგებით აქ, დავინახავთ რომ გვიწევს რომ ჩვენი კონსოლი read line-ი არის string ტიპის. ანუ როცა ჩვენ კონსოლში რაიმე ოპერაციას ვასრულებთ და ის მონაცემები რაც იქ მუშავდება, ის ყველა მონაცემი არის string ტიპის. აქედან გამომდინარე, იმისთვის რომ ჩვენ რაღაც მონაცემი დავიმახსოვროთ გარკვეულ ცვლადში, მივხვდით რომ ეს ცვლადიც უნდა იყოს string ტიპის. აქედან გამომდინარე, ვქნით string ტიპის ცვლადს და ვარქმევთ რაიმე სახელს, მაგალითად data, ან მონაცემებს ნიშნავს data ინგლისურად და დავსვათ წერტილმძიმე. და ჩვენი data-ს ჩვენი მინიჭების ოპერატორით უკვე ესე პირდაპირ კი აღარ მივანიჭოთ რაიმე მნიშვნელობა, მაგალითად 1 2 3. როგორც აქამდე ვაკეთებდით, ანუ ესე hard code-ად კი არ დავწეროთ. უკვე ავდგეთ და აი ამას პირდაპირ მივანიჭოთ ჩვენი console read line-ი დავაკოპიროთ და ჩავსვათ აი აქ. აი ასეთი ტიპის, ასე ვთქვათ, სტრუქტურა ავაწყოთ. ნუ როგორც წინაზე ვისწავლეთ, მოდი კიდევ უფრო გავამარტივოთ ეს ჩვენი კოდი, ეს საერთოდ წავშალოთ და ინიციალიზებისთანავე, ანუ შექმნისთანავე მოვახდინოთ, შექმნისთანავე, ცვლადის შექმნისთანავე მოვახდინოთ მისი ინიციალიზება და აი ესეთი რაღაცა დავწეროთ. აი ეს. მივხვდით, ხო? აქედან გამომდინარე, ჩვენს data-ს, ანუ string ტიპის data ცვლადს მიენიჭება ის, რასაც ჩვენ შემოვიყვანთ კონსოლში. ან ის, რასაც მომხმარებელი პირობითად შემოიყვანს კონსოლში. მოდი გავუშვათ და ვნახოთ რა იქნება. ახლა გავუშვით და რას ხედავთ? ანუ რაღაც სიმციმებს, ხო? აქ ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენი კონსოლი ელოდება ჩვენგან მონაცემს, რომ ჩვენის მონაცემები შემოვიყვანოთ. სანამ ამ მონაცემს არ შემოვიყვანთ, ჩვენი კონსოლი ესე იციმციმებს. ანუ არ გაითიშება. და ანუ რაღაც შეგვიძლია ტექსტი ჩავწეროთ და დასრულდა ჩვენი პროგრამა. ანუ ეს pressing key to continue, აქ ნებისმიერ კლავიატურას ნებისმიერ იმას ღილაკს დავაწვევი და კონსოლი გაითიშება. ანუ ჩვენ რეალურად ან სულ ეს იყო, რაც მინდოდა დღეს თქვენთვის ამეხსნა.
თავარი საქმე, ასე ვთქვათ, ეს არის, რომ დავიმახსოვროთ, რომ კონსოლში ნებისმიერ ტიპის ინფორმაციები არის string ფორმატის და როგორ ხდება ხელით ამ ინფორმაციების შევსება. მოდი ესეთ რაღაცას გავაკეთოთ. მოდი დავბეჭდოთ ეს ჩვენი მონაცემი, რასაც შემოიყვანს ხელით. დავბეჭდოთ. გავუშვებთ და ნახავთ ესეთ რამეს. შემოვიყვანთ, რამე შემოვიყვანთ, მაგალითად, გამარჯობა, ხო? და დაბეჭდა ეს გამარჯობა ისევე, ანუ რა მოხდა? ჯერ მოგთხოვა, რომ შემოგვიყვანა ხელით ეს ჩვენთვის სასურველი რაიმე ტექსტი და მე როცა უთხარი, რომ დაბეჭდეთქო, უკვე ეს აი ასე ვთქვათ, პირველი ტექსტი გვიჩვენა აი აქ, ან რაც შემოიყვანე, მეორე ტექსტი უკვე არის აი ეს მე-15 ხაზზე ბრძანება, რომ გამოიტანე ჩემს მიერ შემოყვანილი ტექსტი. მოდი გავაგრძელოთ და ასე ვთქვათ, უფრო დავხვეწოთ ჩვენი პროგრამა და რაღაცა უფრო ისეთი საინტერესო სახე მივცეთ მას და გაჩვენებთ ესეთ მაგალითს. მოდი თავიდან დავწეროთ ყველაფერი კიდევ ერთხელ. მოდი შევქმნათ ესეთი პროგრამა დავწეროთ, ანუ მომხმარებელს შემოვიყვანოთ თავისი სახელი და როცა შემოიყვანს ის თავის სახელს, ჩვენ ასე ვთქვათ, გამოვუტანოთ ტექსტი, ასე ვთქვათ, მისალმების ტექსტი. მოდი ჯერ ვთხოვოთ მომხმარებელს, რომ მას შემოიყვანოს თავის სახელი. როგორ უნდა ვთხოვოთ და როგორ გავაგებინოთ მომხმარებელს, რომ შემოიყვანოს სახელი. ანუ უნდა დავწეროთ კონსოლში. დავწეროთ console write line და please enter your name. შემოიყვანე შენი სახელი. აქ ესეთი რაღაც დავწეროთ. დავწეროთ console write და არა console write line, რომ უფრო თვალსაჩინო იყოს. და დავსვათ ორი წერტილი. ამის შემდეგ შევქმნათ string ტიპის ცვლადი, რომელსაც დავარქვათ names სახელად და console readline მივანიჭოთ მას console readline. შემდეგ, როდესაც მომხმარებელი შემოიყვანს ამ თავის სახელს, კონსოლში დავუბეჭდოთ ესეთი ტექსტი. გამარჯობა და ეხლა დავუკვირდით ახალი ოპერატორი შემოვიდა, ხო? Hello name. შემოვიდა ახალი ოპერატორი პლუსი. ანუ ეს აკავშირებს ამ ორ strings ერთმანეთთან. ამას მეურნეოდ კონკატენაციასაც უწოდებენ ხოლმე პროგრამირებაში. ანუ ასე ვთქვათ, ორი string-ი ერთმანეთთან დააკავშირა. ну, უნებრივია, ხო? ვიცით, რომ ჩვეულებრივად ფორმატი არის string-ისა, კონსოლის, ასე ვთქვათ, ფორმატი არის string-ი, აქედან გამომდინარე, შეიძლება ესენი ერთმანეთს შევაწებოთ. მოდი გავუშვათ და ვნახოთ რა იქნება. აი, გთხოვს პროგრამა, რომ შემოვიყვანოთ სახელი. ანუ დგას აი აქ, ანუ ელოდება ჩვენგან, რომ ჩვენ რაიმე მონაცემს ჩავწერთ, ხო? მიუთითებთ. ანუ ეს write-ი რეალურად ახალ ხაზზე არ ჩამოაქვს, ხედავთ, ხო? ანუ რეალურად კონსოლისთვის აი ეს ხაზი და ეს ხაზი ერთი არის, იმიტომ რომ მე არ ჩამომიტანია ამ მომენტისთვის ჩვენი პროგრამა დგას აი აქ და ელოდება ჩვენგან ელოდება მონაცემის შევსებას, ასე ვთქვათ. შევავსე, დავწერე სახელი, დავუშვათ გიორგი და როდესაც დავაწექი enter-ს, პროგრამა მიხვდა, რომ უნდა გადავიდეს შემდეგ ხაზი და შეასრულოს შემდეგი ბრძანება, დაიმახსოვრა ჩემს მიერ შემოტანილი მნიშვნელობა და ქვემოთ უბრძანებ მას და ვეუბნები, რომ დაბეჭდე, მიესალმე, ასე ვთქვათ, იმ ტიპის მონაცემს, რა ტიპის მონაცემით შემოვა აქ. აქედან გამომდინარე, მივიღეთ ესეთი რაღაც, hello გიორგი, ხო? საკმაოდ მარტივია. კიდევ რა შეიძლება გავაკეთოთ? გავთიშოთ კონსოლი.
კიდევ რა შეიძლება გავაკეთოთ და შეგვიძლია აი მარტო ესე კი არ შემოვიფარგლოთ რომ ორი სტრინგი ერთმანეთს შევაძებოთ. რამდენი სტრინგიც გვინდა, იმდენი შეგვიძლია შევაძებოთ ერთმანეთს. მაგალითად, ეგ დავსვათ ძახილის ნიშნები. აი ეს space-ი დავუსვათ, რომ კარგად გამოჩნდეს. ხო? გავუშვათ. ხოლმე შემოვიყვანოთ სახელი დავითი დავუშვათ. და დაბეჭდა ჩვენი სახელი. კი ბატონო, რა ვიცი, დღეისთვის მოდი დავამთავროთ, სულ ეს იყო, რაც მინდოდა ამეხსნა. მომავალ შეხვედრამდე მადლობა ყურადღებისთვის. შექმნით პიროვნების სარეგისტრაციო ფორმა კონსოლში, ანუ დაწერეთ კონსოლური აპლიკაცია იქნება ეს, როგორც ჩვენ გავაკეთეთ, სადაც მომხმარებელს ვთხოვთ, რომ შემოიყვანოს შემდეგი მონაცემები: სახელი, გვარი, მამის სახელი, პროფესია და საყვარელი ფილმის სახელწოდება. მონაცემები გამოიტანეთ კონსოლში. ანუ ფაქტიურად იგივე ტიპის იგივე რაღაცა უნდა გააკეთოთ თქვენს, რაც ჩვენ გავაკეთეთ დღევანდელ გაკვეთილში. მარტივია საკმაოდ, თუ გაგიჭირდებათ გაკვეთილს ჩახედეთ და ასე ვთქვათ, დარწმუნებული ვარ, შეძლებთ ამის შესრულებას.